მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეოები, საჯარო ტარო საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. რაც შეეხება დღევანდელ ტაროს გაშლას, ჩვენ გვექნება საუბარი ასეთ თემაზე. რატომ არ გიმართლებთ პარტნიორში? რატომ არ გიმართლებთ პარტნიორში? რაშია საქმე? ეს კარმული პრობლემა, მაგიური ზეგავლენა, შურია, შურიანი ადამიანის ზეგავლენა, თუ რაშია საქმე? ესე იგი, ჩვენ დღეს საუბრობთ ასეთ თემაზე. რატომ არ გიმართლებთ პარტნიორთან? რატომ არ გიმართლებთ პარტნიორში, პარტნიორის არჩევანში? ვნახოთ. ესე იგი, ჩვენ უნდა განვიხილოთ ახლა თქვენი წარსული, აწმყო, მომავალი, ხელშემშლელი სიტუაციები და ფაქტორები. თქვენი კარმული პრობლემა, ნეგატიური ადამიანების ზეგავლენა, მაგიური ზეგავლენა, სიტუაცია, პრობლემა თქვენში. აბა ვნახოთ, რაშია საქმე, რატომ არ გიმართლებთ პარტნიორში? თქვენი წარსული, როგორი იყო თქვენი წარსული, ვნახოთ აბა. თქვენი წარსული. ოხ, თქვენი წარსული არ არის მაინც და მაინც სახარბელო. თქვენ გულჩვილი ადამიანი ხართ, ემოციური ადამიანი ხართ, თქვენზე ძალიან მოქმედებს თქვენზე, აი, გარე სიტუაციები, ინფორმაციები, ადამიანების ცუდი მოპყრობა თუ აგრესია, აი, თქვენ რომ უსმენდეთ, თქვათ, სხვების აგრესიულ ლაპარაკს, საუბარს, ეს თქვენზე მოქმედებს. გესმით? თქვენ ხართ როიტყვენ სამყაროსთან დაახლოებული ადამიანი, ძალიან სათნოვ ადამიანი და ისეთ რა არის, აი, ამ წარსულმა, ამ ემოციურმა წარსულმა, ხო, მე არ ვიცი, ეს თქვენს ოჯახში იყო თუ როგორ, საიდან, მაგრამ ეს თქვენი ცნობიერი და თქვენი გონება და თქვენი ემოციები საკმაოდ დააბინძურა და გარკვეულწილად დააზიანა. თქვენი კარმული ველი. შემდეგ, ხელი შემშლელი სიტუაციები და ადამიანები. აბა ვნახოთ, ხო, ადამიანები იყვნენ კი წარსულში, ნამდვილად იყვნენ ასეთი ადამიანები, ვინც როიტყვენ თქვენს ემოციებზე ცუდად და ნეგატიურად მოქმედებდნენ. ეხლა ვნახოთ აწმყო, როგორია თქვენი, თქვენი აწმყო ვნახოთ აბა და ვსაუბრობთ თემაზე, რატომ არ გიმართლებთ პარტნიორში. თქვენი აწმყო. წარსულის გამოცდილებების შემდეგ ლოგიკურია აი ასეთი შედეგი. თქვენ დღეს ხართ უფრო გაძლიერებული, უფრო დაბრძენებული, უფრო დაჭკვიანებული და დასერიოზულებული. მაგრამ ცნობიერების სიღრმეში, ხო, მაინც არის რაღაც, აი ეს ბინდი კი არა და ის დამძიმებული წარსულიდან წამოსული, აი ეს ცნობიერში არის დალექილი, ეს თქვენი ძველი წარმოდგენები, პატერნები, თქვენი ფიქრები, ემოციები, რაც ამძიმებს ზოგჯერ. ზოგჯერ რაღაც ისეთ ნისლივით წამოვა ხოლმე თქვენს ემოციებზე და რაღაცნაირად დეპრესიაში, დეპრესია დაგეუფლებათ ხოლმე. მოდით ვნახოთ აბა დღეს თუ არიან ისეთი ადამიანები თქვენს ცხოვრებაში, რომლებიც აი ნეგატიურად მოქმედებენ თქვენზე. აბა ვნახოთ, არიან ასეთი ადამიანები. ადამიანები, რომლებიც დღეს ხელს გიშლიან. აბა ვნახოთ.
თქვენ გაქვთ ძალიან კარგი ინტუიცია, რომელიც გეხმარებათ თქვენ ადამიანების შეცნობაში. გამოცდილება გაქვთ მიღებული აგრეთვე, გამოცდილება, რომელიც უტყუარ ნიშანს გაძლევთ. თქვენ უკვე ახდენთ შედარებას, შეგიძლიათ ძალიან ისეთი ზუსტი შედარების გაკეთება, რომ რასთან მიმართებაში როგორ უნდა გააკეთოთ, როგორ უნდა მოიქცეთ. შინაგანი ხმა კარნახობთ რაღაცა მომენტში, როგორ უნდა მოიქცეთ და ეს გიხსნით გზას წარმატებისკენ. შემდეგ ხო, ეს სიტუაცია, დაბა ვნახოთ ხო, ეს ადამიანები, ესეთ ადამიანებს ხო, რაც თქვი, ესე სიტუაციურად თქვენ ხვდებით, რომელ ადამიანს თქვენთვის რა უნდა, ცუდი უნდა თუ კარგი. ინტუიციურად გრძნობთ ამას, აი დალაპარაკებიდან, საუბრიდან ადამიანებზე. არის ადამიანი თქვენს ცხოვრებაში, რომელიც ამ ეტაპზე ცოტა არ იყოს ისე მოქმედებს თქვენზე, რომ ძალიან დამთრგუნველად, ძალიან. და მაგრამ თქვენ იმდენად ძლიერი ხართ, იმდენად როიტყვან აანალიზებთ ამ სიტუაციას, რომ ის ვერაფერს ვერ ისავს, ვერაფერს ვერ დაგიზიანებთ თქვენ ენერგეტიკულ სისტემას და ზიანს ვერ მოგაყენებთ. ამ ადამიანს გასავლელი აქვს რაღაცა გზა, რაც თქვენ უკვე გაიარეთ. მე მაქვს ხედველობაში სულიერი განვითარების გზა. თქვენ რაც გაიარეთ, იმან უნდა გაიაროს, გესმით? თქვენ ხართ სხვადასხვა სულიერი განვითარების დონეზე იმყოფებით, სხვადასხვა სულიერი განვითარების დონეზე იმყოფებით. შემდეგ აბა ვნახოთ ახლა კარმული მდგომარეობა როგორია. თქვენი კარმული მდგომარეობა, კარმული დაბინძურება თუ რაც არის, აბა ვნახოთ. რა უშლის ხელს? აბა ვნახოთ, რა უშლის ხელს პარტნიორის შერჩევაში. რა უშლის ხელს? არაფერი არ გამოგეპარებათ თქვენ, მაგრამ გაქვთ ერთი ნაკლი, გაქვთ, რომ ყველაფერს ძალიან ძირიზირობამდე უღრმავდებით ადამიანებში და საკმარისია რაღაცა დაინახოთ ხო, რაღაცა ნაკლი, ამაზე ძალიან მგზნობიარე ხართ და ძალიან რეაგირებთ და ამჯობინებთ მერე გარიდებას და სიჩუმეს და საკუთარ თავში ჩაღმავებას. შემდეგ ნეგატიური ადამიანების ზეგავლენაა, რამდენად არის თქვენს ცხოვრებაში, როცა კი საკითხი ეხება პარტნიორის არჩევას თქვენს ცხოვრებაში. აბა ნეგატიური ადამიანების ჩართულობა რამდენად აქტიურია ამ მომენტში? როცა თქვენს პარტნიორზე დაიწყება ხოლმე საუბარი, რამდენად ერთვებიან ნეგატიური ადამიანები? კიდევ გეუნებით, თქვენი შინაგანი ხმა კარნახობს ყველაფერს, კარნახობთ ყველაფერს. თქვენ გაქვთ თან რაღაც სხვანაირი ხედვა, შეიძლება ითქვას ახლებური ხედვა, რაც ბევრს არ გააჩნია. აგრეთვე არის ერთი ნეგატიური ადამიანი, რომელიც ძალიან ცდილობს, რომ რაღაც თავისი ნეგატიური ძალებით გაგიფუჭოთ ეს საქმე, ნებისმიერ, როცა კი ნებისმიერ პარტნიორზე დაიწყებთ ლაპარაკს. აბა სიტუაცია, რა სიტუაცია გიშლით ხელს, როცა თქვენ მეორე ნახევარზე იწყებთ საუბარს? სიტუაცია, რა სიტუაციაში იმყოფებით ზოგადად? რა სიტუაცია ის, რაც გიშლით ხელს თქვენ?
პარტნიორის არჩევაში. ვნახოთ რა სიტუაციაა ეს. რა სიტუაციაა? სიტუაცია არის ასეთი, უბრალოდ გამოჩნდა თქვენი რაღაც ზეციური მასწავლებლები, რომლებიც არიან, შეიძლება ითქვას, ძალიან ზედმეტად თქვენს დაცვაში. ზედმეტად. და ეს ძალიან წინააღმდეგობაში მოდის თქვენთან. შეიძლება ითქვას, თქვენს მაგივრად ზევით წყვეტენ თქვენს ბედს და თქვენი ნების წინააღმდეგ. აი ამაზე კი ღირს დაფიქრება, იმიტომ რომ თქვენსა და ზეციურ მასწავლებლებს შორის არის უთანხმოება. ხომ გესმით? უთანხმოება. ისინი გირჩევენ, სწორი გზისკენ მოგიწოდებენ, მაგრამ თქვენ იმდენად გაქვთ დაბინძურებული ეს ცნობიერება, გონება, აზრები, რომ ვერ შეესაბამებიან ერთმანეთს. ზეციური მასწავლებლების რჩევა და თქვენი ინტუიცია და თქვენი ქვეცნობიერის კარნახი. თქვენგან ტარო მოითხოვს, რომ მეტად დაუგდოთ ხური თქვენს ქვეცნობიერს და მიმართოთ ლოცვებით, იქნება თუ მედიტაციები იქნება, რომ სამყაროსთან დაიკავოთ უფრო მეტი სიახლოვე. მეტი სიახლოვე ქონდათ, ქონდეთ მეტი კავშირი ქონდეთ სამყაროსთან. ხო გესმით, რომ უფრო სწორი გადაწყვეტილებები მიიღოთ. და ვნახოთ აბა პარტნიორის არჩევანში, როცა ხელი გეშლებათ და როცა არ გიმართლებთ. პრობლემა თქვენში, რამდენად არის პრობლემა თქვენში, აბა ვნახოთ. რამდენად არის პრობლემა თქვენში, როცა პარტნიორში არ გიმართლებთ. პრობლემა არის თქვენში. როცა კი პარტნიორზე იწყება საუბარი, თქვენ იწყებთ ეჭვიანობას, თქვენ იწყებთ ოცნებებს და თქვენ ხდებით მესაკუთრე. მესაკუთრე. თქვენ იმწუჩივე იწყებთ მუშაობას აი იმაზე, თუ როგორ ჩაიგდოთ ხელში თქვენს მიერ ჩაფიქრებული პარტნიორი. ხართ საკმაოდ დარწმუნებული თქვენს თავში, ხართ ბედნიერებისკენ, რო იტყვი, ბედნიერების წურვილით სავსე, რა თქმა უნდა, ბედნიერება ვის არ სურს და იცით რა, შინაგანი სილაღე გაქვთ. შინაგანი სილაღე, მიუხედავად იმისა, რომ წარსული ცოტა არც ისეთი ლაღი არ ქონდათ, თქვენ ბუნება, ხასიათი გაქვთ ლაღი, ბუნებრივად. რა შეეხება ამას, როცა ვსაუბრობთ, პრობლემა რამდენად არის თქვენში? დიახ, პრობლემა არის თქვენში. თქვენ კი როგორ არა ცდილობთ, რომ აი რაღაც მესაკუთრული ხასიათი გაქვთ, რომ პარტნიორი იყოს თქვენი, მხოლოდ თქვენი და სხვა არავისი. მაგრამ თან ისეთ რაღაცა გაუბედავობა თქვენ ცხოვრებაში, რაღაცის გაბედვას, აი სხვებს რომ უყურებთ, თქვენ გეჩვენებათ, რომ თითქოს სხვები უფრო თავისუფლები არიან ამ არჩევანში და თქვენ ამას ამის უფლებას თქვენ თავს არაძლევთ, რომ იყოთ აი ესეთი თავისუფალი, როგორიც სხვები არიან. თუმცა გაქვთ ესეთი მესაკუთრული ხასიათი. მოდით ვნახოთ აბა, როგორ განვითარდება თქვენი ცხოვრება. ხო, რაღაცა შეფერხებები არის, რაღაცა ანელებს ამ პროცესს. და მოდით აბა საბოლოოდ, თუ შეგხვდება, თუ არის პერსპექტივა, რომ შეგხვდეთ ისეთი პიროვნება, რომელიც როგორიც თქვენ გინდათ. ნახეთ, როგორი კარტი ამოვიდა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ
არის პერსპექტივა, რომ თქვენ შეგხვდეთ ისეთი ადამიანი, რომელთანაც თქვენ ბედნიერად იგრძნობთ თავს. აი, როგორ დაემთხვა და როგორ ამოვიდა ესეთი არგანი. მრავალმხრივი, ის გექნებათ ჰარმონიული თანწყობა, რომ იყვნენ ურთიერთ გაგება სულიერების დონეზე, ფიზიკურ დონეზე. მოგესმით, როგორც ფიზიკურად, ასევე სულიერად. შეგიძლიათ დასკრინოთ აი ეს არკანი და შეინახოთ. და რამდენჯერაც დახედავთ, გაიხსენეთ, რასთან დაკავშირებით ამოვიდა აი ეს ინფორმაცია. ნახეთ რა ლამაზი არკანია. ეს იყო პირველი ვარიანტი. ნახოთ ახლა მეორე ვარიანტი. ესე იგი, ვსაუბრობთ ჩვენ, რატომ არ გიმართლებთ პარტნიორში? რა არის მიზეზი? მოდით ნახოთ აბა თქვენი წარსული. წარსულში ხომ არ არის მიზეზი? აბა ნახოთ, შეიძლება წარსულიდან მოდის ეს რაღაცა კარმული მიზეზები, რაც აფერხებს თქვენ პარტნიორის არჩევანს, არჩევას თქვენ ცხოვრებაში. ამ ნახოთ. თქვენ გაქვთ, რო ვიტყვი, პოტენციალი, ენერგია, ხალისი. ხომ გესმით, გაქვთ ამისი უნარი, რომ აი ენერგიულად იცხოვროთ, რაღაცა ინტერესი გამოიჩინოთ ცხოვრების მიმართ, დამოუკიდებლად წარმართოთ თქვენი ცხოვრება, ისე რომ არავის არ კითხოთ. თქვენ შეგწევთ ამისი უნარი, მაგრამ რა არის იცით, ერთი რაღაცა არ მომეწონა. თქვენ გაქვთ სურვილი, ეს არის მეორე ვარიანტი. თქვენ გაქვთ სურვილი, რომ სულ მაღლა და მაღლა, რო ვიტყვი, მწვერვალები დაიპყროთ და არ დაგავიწყდეთ თან ამავე დროს, რომ რაც უფრო მაღლა ახვალთ ხომ, ისიც იფიქრეთ, რომ უკან დასაბრუნებლად ენერგიას გაუფრთხილდეთ, თორემ შეიძლება ჩამოვარდეთ ან მტკივნეულად დაეცეთ. ესეც არ დაგავიწყდეთ. ხიბლში არ ჩავარდეთ, მაგის თქმა მინდა, ხიბლში არ ჩავარდეთ. სულ პირველობა და ყველაზე საუკეთესო მდგომარეობაში ყოფნა და ყველაზე აღმატებულ მდგომარეობაში ყოფნა ცოტა არ არის მომგებიანი პოზიცია ეს ადამიანისთვის. მოდით ნახოთ აბა აწმყოში, რას განიცდით აწმყოში ეხლა. ეხლა ანუ გორია თქვენ ისევ ჩემო კარგო, ვინც ახლა ამას უყურებს, მინდა გითხრათ, რომ უდარდელი ხართ, ყველაფერი ისია აწყობილი, რომ აი აქედან მიყურებს. მე ბედნიერი უდარდელი ადამიანი, ცოტა გაზარმაცებული, ცოტა გაზულუქებული, მაგრამ აქვე მინდა გითხრათ, რომ არ მოგატყუოთ აი ამ დღევანდელმა თქვენმა ყოფამ, იმიტომ რომ თქვენ ნუ გგონიათ, რომ ეს ყოველთვის ესე იქნებით. ესმით, ნუ გგონიათ. ამიტომ ფრთხილად იყავით. წარმატებისთვის გაქვთ თქვენ ქვეცნის, რა ქვია, ინტუიციაც. ნამდვილად ამითი ხართ დაჯილდოებული ინტუიციაც და სწორედ აი ეს წარმატება ამ თქვენს ინტუიციაზეა დაყრდნობილი და დამოკიდებული. მართლაც უყვარი ინტუიცია გაქვთ ჩვენიერი, კარგი. აბა ნახოთ მომავალი როგორი გაქვთ. მომავალი ნახოთ აბა მომავალი. მომავალი. მომავალი კიდევ ეს რაღაცნაირად ინერციით მოდის, ესე იგი თქვენი წარმატება, როცა მართლაც ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს, მაგრამ ნახეთ ახლა რა ხდება. ხიბლში ვარდებით თქვენ, ხიბლში იმყოფებით და ფიქრობთ, რომ ყოველთვის ესე იქნება. და აი აქ უკვე უშვებთ შეცდომას. ჩანს რაღაცა განსაცდელი, რაღაცის დასასრული. მგესმით, მე გითხარით კიდევაც, რომ ფრთხილად იყავით, მეთქი, რაღაც არ მოხდეს. რაღაცის დასასრული მოდის მომავალში.
ეხლა ვნახოთ კარმული პრობლემა. აბა ვნახოთ კარმული პრობლემა. რა გიშლით ხელს თქვენ პარტნიორში? რატომ არ გიმართლებთ პარტნიორში? რომ ვნახოთ. აბა თქვენი კარმული პრობლემა, კარმული მდგომარეობა როგორია თქვენი? აბა ვინც კარმა არ იცის, იმათვის მოკლედ ვიტყვი, ეს არის წინაპრების ცოდვები, რომლებიც გადმოდიან ჩვენზე, ხო გესმით? კარმული პრობლემა ან საკუთარი ცოდვებით დამძიმებული ბიოველი და დაბინძურებული ბიოველი. ხო, კარმული პრობლემა. კარმული პრობლემა არის შემოკარგო, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ამ ცხოვრებაში გარკვეული გამოცდილება გაქვთ მიღებული, ინტუიციაც გაგაჩნიათ, ცხოვრებისეული გაკვეთილებიც გაქვთ გავლილი, მაგრამ არის კარმული პრობლემა, რომელიც დროდადრო თქვენი ავადმყოფობით გამოვლინდება ხოლმე. აგრეთვე სიზარმაცეზე აისახება ეს. თუმცა გაქვთ რაღაცა ისეთი ბედი ხბალი, რომელიც წარმატებისკენ ხსნის გზას. წარმატებისკენ გაქვთ გზა ხსნილი და მიდრეკილება. შემდეგ ნეგატიური ადამიანების ზეგავლენა როგორია თქვენზე? ეს არის მეორე ვარიანტი და ჩვენ ვსაუბრობთ, რატომ არ გიმართლებთ პარტნიორში. ნეგატიური ადამიანების ზეგავლენა, ნახოთ. ნეგატიური ადამიანები, ფაქტიურად თქვენ ისეთი პიროვნება ხართ, რომ ნეგატიური ადამიანები არც არაფერს არ გერჩიან. უბრალოდ საკუთარ თავზე თქვენ უნდა იმუშაოთ. იმიტომ არის რაღაც თქვენი ქვეცნობიერი, თქვენი აზრები საჭიროებენ გასუფთავებას. გესმით? რაღაც დაგროვილია, დალექილია რაღაცა უარყოფითი აზრები თქვენში. აბა ვნახოთ, მაგიური ზეგავლენა თუ არის ასეთი რამე თქვენზე. მაგიური ზეგავლენა, აბა ვნახოთ. მაგიური ზეგავლენა, ნახოთ აბა თუ არის თქვენზე მაგიური ზეგავლენა. მაგიური ზეგავლენა თუ არის თქვენზე. გამოჩნდა თქვენი პარტნიორი, რომელთანაც არასასურველი ტიპაჟი ამოვიდა, რომელსაც გააჩნია ორი სახე, ორსახოვანი არ არის სანდო ეს პიროვნება. იგი გაჩვენებთ თავს, რომ ძალიან კარგად არის თქვენს მიმართ, გიღიმით, რაღაც პოზიტიურად, მაგრამ მის მიღმა იმალება სხვა პიროვნება. და აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით თქვენ როიტყვენ ძალიან მიამიტურ როლში ხართ, მიამიტო ბავშვით რაღაცა ძალიან სუფთად თქვენ გონიათ ეს ადამიანი, ძალიან სუფთად უყურებთ და ვერ ხედავთ, გესმით, მის რაღაცა სხვა მიღმა, სხვა სახეს ვერ ხედავთ. თქვენ მიიღებთ აქედან გამოცდილებას, შემოკარგო არც ისეთ სასურველ გამოცდილებას, რომელიც დაგახსოვდებათ, ასე ვთქვათ, და ეს ერთგვარი გაკვეთილი იქნება სამყაროდან. შემდეგ სიტუაცია. რა სიტუაცია არის ის, რომ თქვენ არ გიმართლებთ პარტნიორში? აბა რა სიტუაცია? რა სიტუაცია ეს, რაც გიშლით ხელს, რომ არ გიმართლებთ პარტნიორში? ვნახოთ სიტუაცია. იცით, ამოვიდა აქ ისეთი სიტუაცია, რომ აქედან რო ვთქვა, რომ რაღაცა ეს გიშლით ხელს, რომ თქვენ არ გიმართლებთ პარტნიორში, მეთქი არ იქნება მართალი. თუმცა აქ ჩანს თქვენი უპირატესობა ამ ურთიერთობაში და ზოგჯერ მამაკაცებს ეს არ მოსწონთ ხოლმე, რომ ქალი
უპირატესია მამაკაცზე. თქვენ აგრეთვე შეგიძლიათ, იცით რა, რასაც გთავაზობთ სამყარო, რასაც გთავაზობთ ღმერთი, ხო? Ну, თქვათ სამყარო, რასაც გთავაზობთ, თქვენ შეგიძლიათ რომ მოახდინოთ მისი ტრანსფორმაცია ისე როგორც თქვენთვის იქნება კარგი. გესმით? ეს არის ძალიან უნიკალური თვისება ადამიანში. Რომ ესე იგი, რასაც გთავა, აი რო იტყვენ ხოლმე ბედმა გარგუნათ ლიმონი, იმისგან გააკეთეთ ლიმონათი. ხო გესმით? აი თქვენ გაქვთ ეს უნარი, რომ რასაც გთავაზობთ, ვთქვათ, მინიმალურ სამყარო, ხო, იმითი მოახდინოთ რაღაც, აი მოახდინოთ ტრანსფორმაცია და სათქვენოთ მიიღოთ ის რაღაცად გარდაქმნათ. რაღაცა სიტუაცია იქნება თუ რაც იქნება. ხო, და აი ეს გაძლევთ თქვენ წარმატების შანსს ცხოვრებაში. აბა პრობლემა თქვენში, რატომ არ გიმართლებთ პარტნიორში? აბა ვნახოთ, პრობლემა არის თქვენში, აბა რამდენად არის პრობლემა თქვენში, როცა პარტნიორში არ გიმართლებთ? აბა ვნახოთ, რა პრობლემაზეა საუბარი? ეს პრობლემა თუ არის, აბა ვნახოთ. თუ უბრალოდ ბედი. აბა ვნახოთ. ჩემო კარგო, იცით რა არის? თქვენში არ არის პრობლემა. თქვენ ხართ ძალიან გულწრფელი თქვენს პარტნიორთან. ამაზე მეტი თქვენ უბრალოდ არ შეგეძლიათ. თქვენ ხართ გულწრფელი, უბრალოდ თქვენ ადვილად ტყუდებით. რატომ იცით? ენდობით თქვენ ადამიანს. თქვენ იცით დიდი სიყვარული და ენდობით. აი ეს არის, მეტი არაფერი. აქ ჩანს თქვენი სხეული, თქვენი ენერგეტიკული არხები, გულის ენერგეტიკული არხი, რომელიც სავსეა სიყვარულის გრძნობით, ასხივებს პირდაპირ. მეოთხე ენერგეტიკული არხი, ეს არის გულის ენერგეტიკული არხი. მაგრამ რა ხდება, იცით, აი სრულყოფილებისთვის, თქვენი სრულყოფილებისთვის არის კიდევ რაღაც. რაღაც რომ აი ბედნიერად იგრძნოთ თავი. გესმით? ეს ალბათ მოდით აბა შევეკითხოთ, რა არის ეს? რა არის ეს? ამას დავტოვებ. რა არის ეს, აბა, რომ თქვენ იგრძნოთ თავი ბედნიერად და რომ როიტყვან, აი შეგეწყოთ ხელი პარტნიორში. შეგეწყოთ ხელი. აბა რა სითხოვს ტარო თქვენგან? რა არის ეს მიზეზი, რაც გიშლით ხელს თქვენ პარტნიორის შერჩევაში? აბა ნახოთ. აი რა არის ეს? დეპრესია. დეპრესია და ეს არის დეპრესია. აქ არის კიდე პრობლემა ფარისებრი ჯირკვლის, შეიძლება რაღაც ცოტა ავანტყოფური ავანტყოფობას ქონდეს ადგილი. უფრო რაც ემოციებთან არის დაკავშირებული, რაც არის დაკავშირებული ნერვულ სისტემასთან. და აგრეთვე თქვენ რა გაქვთ, იცით, ერთი ნაკლი, ძალიან წარსულში, წარსულით ცხოვრობთ, იცით, წარსულში. წარსულში ხართ ჩარჩენილი თითქოს და გიჭირთ აი ამ წარსულიდან გამოსვლა. ეს ძალიან ბევრს აწუხებს სხვადასხვა ეს პრობლემა. წარსულში ჩარჩენის პრობლემა. შეიძლება ითქვას, ეს არის ერთგვარი ფსიქოლოგიური პრობლემა და ასეთი ადამიანები საჭიროებენ დახმარებას, რომ გამოვიდნენ წარსულიდან. იცით რა არის, მინდა აქვე ძალიან მოკლედ გითხრათ, რომ წარსული არის წარსულში და გაუშვით რა ეს წარსული წარსულში. და იცხოვრეთ მომავალში, მომავლით იცხოვრეთ, ხვალინდელი დღით იცხოვრეთ. ცხოვრება გრძელდება, ჩემო კარგებო, გრძელდება ცხოვრება. წარსული რას მოგცემთ? უკვე მორჩა, წარსული მკვდარია. დაიწყეთ ცხოვრება ახლიდან, ნებისმიერ დღეს, ნებისმიერ დროს შეიძლება ახლიდან დაწყება რაღაცის. მოდით ვნახოთ, აბა რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა. მშვიდობიანი, ბედნიერი მომავლის. აბა ვნახოთ, რამდენად გაქვთ პერსპექტივა. ნახოთ. ეს არის მეორე ვარიანტი. რატომ არ გიმართლებთ პარტნიორში? და ვეკითხებით ახლა,
რამდენად არის პერსპექტივა თქვენი ბედნიერი მომავლის. ვნახოთ. თუმცა შენელებულია, მაგრამ ნახეთ. არის პერსპექტივა ჩემო კარგო, შეხედეთ. უხვად იქნება თქვენს ცხოვრებაში სამყაროდან მთელი ენერგიები, უნივერსალური ენერგიები, როგორც ღვთის საჩუქარი. აი ესე მიიღეთ ეს. მაგრამ ცოტა შენელებულია ეს პროცესი და აგრეთვე თქვენი ინტუიცია და წარმატება ჩანს აქ. და მრავალმხრივი, ну, თქვენ ბედნიერება, მრავალმხრივი. თქვენ ამ ბედნიერებას ღებულობთ დამსახურებულად. დამსახურებულად, მინდა გითხრათ. შეგიძლიათ ეს ორი არკანი დასკრინოთ და შეინახოთ. აი ეს ორი ულამაზესი არკანი. პირველი სიუხვე და მეორე ინტუიცია. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტარო საჯარო გაშლა, შემოკარგებო და ვისაუბრეთ, რატომ არ გიმართლებთ პარტნიორში. განвихილეთ წარსული, აწყო, მომავალი, ხელშემშლელი სიტუაციები, ადამიანები, რომლებიც ხელს უშლიან კარმული პრობლემა, ნეგატიური ადამიანების ზეგავლენა, მაგიური ზეგავლენა, სიტუაცია, რომელიც ხელს უშლით და პრობლემა, რომელიც თქვენში არსებობს. მოწონების შემთხვევაში შეგიძლიათ მოიწონოთ ვიდეო. ვიდეოს ქვემოთ არის ესეთი ღილაკი მოწონების და დაკლიკოთ და დააწკაპოთ. ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატვა იქნება თქვენი მხრიდან ტაროს მიმართ. რაც ძალიან მნიშვნელოვანია ტაროსთვის და თქვენთვისაც. ხო. ასე დამკვარად დასასრულს მივახვდა ჩვენი საჯარო გაშლა. გამოიწერეთ ტაროს არხი. და აქვე შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. თქვენ შეგიძლიათ რომ მომართოთ, მომწეროთ, დამირეკოთ და გავშალოთ ტარო პერსონალურად, გაგიშლით ტაროს, თქვენ დასვათ შეკითხვებს და მე გიპასუხეთ. ეს მოხდება ონლაინში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. ვიქნებით მხოლოდ მე და თქვენ. აქვე მინდა დაგემშვიდობოთ, მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, ორმხრივი სიყვარული, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.